თითქმის ერთი წელი გავითარაც დონალდ ტრამპს თეთრი სახლი უკავია მის ინაუგურაციასთან ერთად ბევრი შიშობდა რომ ტრამპი რუსეთთან დათმობებზე წავიდოდა და ვლადიმერ პუტინთან ითანამშრომლებდა გამოძიება იმაზე გაურიგდა თუ არა დონალდ ტრამპის საარჩევნო გუნდი რუსეთს ჯერ ისევ მიმდინარეობს თუმცა ვაშინგტონში ამბობენ რომ ერთი წლის განმავლობაში არსებული მოლოდინების საპირისპიროდ ტრამპის პოლიტიკა რუსეთისადმი მისი წინამორბედის გან ბარაკ ობამასგან განსხვავებით უფრო აგრესიულია ტრამპის ერთი წელი არც ისე ცუდია როგორც მე ვშიშობდი ჯერჯერობით რუსეთთან იალტის მსგავსი შეთანხმება არ მომხდარა რაც ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპას და პოსტსაბჭოთა სივრცეს რუსეთს დაუთმობდა ეს ბევრს აშფოთებდა პირიქით რუსეთის მიმართ პოლიტიკა უფრო ძლიერია ვიდრე ობამას ადმინისტრაციის დროს სანქციების პაკეტის მონტენეგროს ნატოში გაწევრიანებისა და პოლონეთსა და ბალტიის ქვეყნებში ნატოს მისიის გაძლიერების გათვალისწინებით თუმცა პრეზიდენტის უარი აღიაროს რუსეთის ჩარევა ამერიკის არჩევნებში და ასევე კრემლი მტრულად განწყობილ მოთამაშედ აღიქვას და არა პარტნიორად პრობლემას წარმოადგენს. გასულ კვირას თეთრმა სახმა ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგია გამოაქვეყნა, სადაც რუსეთი რევიზიონის რეჟიმად არის მოხსენიებული, რომელიც საფრთხეს წარმოადგენს საერთაშორისო წესრიგისთვის. ჯორჯტაუნის უნივერსიტეტის პროფესორი ანჯელა სტენტი ამბობს, რომ ტრამპის პირველ წელიწადში რუსეთთან ურთიერთობა გაუარესდა. ტრამპის პირველი წელი ოფისში დაიწყო იმ გეგმით, რომ მიეღწია შეთანხმება რუსეთთან. თუმცა 2016 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში რუსეთის სავარაუდო ჩარევის გამოძიებამ ამ პოლიტიკის შეცვლა განაპირობა. ამ წლის განმავლობაში ჩვენ ვნახეთ, რომ ამერიკამ დახურა რუსეთის საკონსულო სან-ფრანცისკოში, ასევე სხვა ქმედებები რუსი დიპლომატების წინააღმდეგ. ასევე აღსანიშნავია კონგრესის სანქციების პაკეტი რუსეთის წინააღმდეგ, რის შედეგადაც პრეზიდენტს აღარ აქვს ერთპიროვნულად სანქციების მოხსნის შესაძლებლობა. ამ ყველაფერმა რუსეთთან გაუარესებულ ურთიერთობას მომდე მიგვიყანა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ტრამპს სურს ამის გამოსწორება თუ ამისი საშუალება მიეცემა. საქართველოს ამერიკის ურთიერთობებში წლის მნიშვნელოვანი მოვლენა იყო სახელმწიფო დეპარტამენტის გადაწყვეტილება მიყიდოს საქართველოს ჯავერინების ტიპის ანტისატანკო რაკეტები. თბილისის და ვაშინგტონის თანამშრომლობის გზაზე ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯია. ჩვენ ჯერ არ ვიცით, როგორ შეიძლება შევაფასოთ პირველი წელი, რადგან ბევრი რამ დამოკიდებულია ამ ადმინისტრაციის საერთო შედეგებზე მთელი 4 წლის განმავლობაში. ტრამპის ადმინისტრაცია უკეთესია, ვიდრე ბევრი შიშობდა. საქართველოსთვის კი არც ისე ცუდი. ამერიკის ინსტიტუტები ჯერ ისევ ძლიერია და ამერიკის მიერ მსოფლიოში საკუთარი როლის აღქმა მიუხედავად შიდა ადმინისტრაციული წინააღმდეგობებისა უცვლელი რჩება. მე ტრამპის ადმინისტრაციის დიდი გულშემატკივარი არ ვარ, თუმცა ადმინისტრაციაში არიან კარგი ადამიანები, რომლებიც კარგ საქმეებს აკეთებენ. და მათ საუკეთესო ნაბიჯებს, ისეც როგორიც იყო ვიცე-პრეზიდენტის გამოსვლა თბილისში, სიხარულით დაუჭერ მხარს. მიუხედავად თეთრი სახლის ეროვნული უსაფრთხოების გუნდის დადებითად შეფასებისა ტრამპის ადმინისტრაციას ვაშინგტონში სიფთხილით ადევნებენ თვალს. ანი ჩხიკვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.